flower here. He said, cigar is bicho, bicho, bicho. Ara, da, overall, healthy. It's tummy cover. It's cut off. Come on, so. Ready now, baby. It's a little bit. It's too cut short. Oh, that was tough. Oh. Where are you going? You can't see what you're doing. Huh? Right, fellow, para que vivito. No, I'm going to say. Huh? Right, I'm going to be married. Where are you going? Where are you going? Huh? Şuan şey var Merem be. Romeli korpusu Cavakhishvili. Pirveli meore Cavakhishvili korpusu. Romeli? 15 Cavakhishvili 15 korpusu. Ahali korpusia. Ჯავახიშვილის კალამი ახალი კორპუსი ავიტ. აი ხო, გაჩერებაზე და ჯავახიშვილის კორპუსები ჩამწკრივებულია ერთიმეორის მიხედვით. დიდი მადლობა, კარგად იყავით. ა, გესმის შემი? კარგი, მაშინ. აა, საქმე გინდა ჭაჭავაძის ქუჩაზე თუ ისე უბრალოდ გინდა საქმე. ეს უნდა გადახვიდე, აი ესე ახლა პირდაპირ ამ ქუჩას ჩაუყვები. აი ამ ქუჩას. Ай, ესე როგორ კი გადახვა და ხა მარცხნივ არის. აა, ხინკლის სახლი. აა, საღამო ძალი აქ ყველა ბარი მუშაობს. აა, ომარ გაგვესეინა. გირზე როგორ ახარ? კაი, გაიხარ. გეთხვი მაგას. არა, მე ყველა ერთად ავი შევიკრიბო და ავიდეთ. კაი, კაი კაცი ხარ, კაი. კიძმო. არა, არა. გეთხვი მაგას, კი. წამოიყვანე, რა პრობლემაა? კაი. კაი კაცი ხარ. რა? კი. მოიცე ერთი. კაი, კაცი ხარ. წამოიყვანე არ არის პრო. აი, ეგ უხერხული ხმაგდენი ვერავალ.